Tana investirebis fondis mrchevelta sabchos tamshdomaris Georgi Bachiashvilis khoneba daqadaghebulia. Informatsia BMG-s dghes Bachiashvilis advokatma Levan Makharashulma daudastura. Misi tkmit qadaghadebs Bachiashvilis sakutrebashi arsebul udzrav da modzrav khonebas, aseve qadaghadaedo misi mshoblebis sakutrebashi arsebul khonebasats. Rogorc maqurebelma itsi, sakartvelos generalurma prokuraturam didi odenobit kriptovalutis martsatsinaaghdego mitvisebisa da ukanono shemosavlis legalizatsiis ფაქტზე სისხლის სამართლებრივი დევნა ბიძინა ივანიშვილის მიერ დაფუძნებული თანა ინვესტირების ფონდის ყოფილი აღმასრულებელი დირექტორის გიორგი ბაჩიაშვილის წინააღმდეგ გასულ კვირას დაიწყო. საქმე, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა წლების განმავლობაში თანა ინვესტირების ფონდის ხელმძღვანელის მიმართ 8 წლის შემდეგ წამოიწყო, 8253 ბიტკოინის მითვისება შეეხება. რატომ უჩივის 8 წლის შემდეგ ივანიშვილი მისი კუთვნილი თანა ინვესტირების ფონდის ყოფილ აღმასრულებელ ხელმძღვანელს? ივანიშვილის ადვოკატმა დღეს ილით განცხადება გააავრცელა. Ამ განცხადებით ბიძინა ივანიშვილმა დაადასტურა, რომ ბრალდებულმა გიორგი ბაჩიაშვილმა სწორედ მის კომპანიებში დაიწყო კარიერა და წლების განმავლობაში ივანიშვილის ნდობით აღჭურვილი პირი იყო, რაც გახდა მიზეზი, რომ 2015 წლის ზაფხულში ბიძინა ივანიშვილი გიორგი ბაჩიაშვილის წინადადებას დათანხმდა და ბიტკოინის მაინინგში $5 მილიონი ინვესტიცია ჩადო. ივანიშვილის ადვოკატი ირწმუნება, რომ 2015 წლის აგვისტოში გიორგი ბაჩიაშვილის მიერ შეთავაზებულ და მის მიერ კონტროლირებად უცხოურ კომპანიას ბანკმა ქართუმ $5 მილიონი სესხის ფორმით გამოუღო, თუმცა სესხი არა უზრუნველყოფილი იყო. ადვოკატის თქმით, ბიზნეს წინადადებიდან გამომდინარე სრული რისკის ამღები და მატარებელი სწორედ ივანიშვილი გახლდათ. Შეთანხმების შესაბამისად გიორგი ბაჩიაშვილმა 2016 წლის აგვისტო-სექტემბერში დააბრუნა ბანკიდან სესხის ფორმით მიღებული $5 მილიონი, ხოლო დაახლოებით ერთი წლის შემდგომ ბანკის დირექტორს ნატო ხაინდრავას ხელზე გადასცა $586,900, რომელიც მისივე განმარტებით დარჩენილი იყო ინვესტიციის დაბრუნების შემდგომ მაინინგის შედეგად გამომუშავებული ბიტკოინების რეალიზაციით მიღებული ფულადი თანხიდან. იმჟამად გიორგი ბაჩიაშვილის კეთილ სინდისიერებაში ეჭვი არავის შეუტანია. Დღევანდელი განცხადებიდან ირკვევა, რომ არ არის გამორიცხული გიორგი ბაჩიაშვილს ბრალი დაუმძიმდეს. Როგორც ივანიშვილის ადვოკატი განცხადებაში წერს, 2014 წელს თანა ინვესტირების ფონდმა გაჩერებული მტკვარი ჰესის პროექტი გამოისყიდა და მასში ინვესტიციის ჩადება დაიწყო. პროექტის თავდაპირველი ბიუჯეტი $111 მილიონი იყო, თუმცა საბოლოო ჯამში პროექტის მშენებლობის ღირებულება დაგეგმილთან შედარებით $100 მილიონი, დაახლოებით $225 მილიონამდე გაიზარდა, რაც შესაძლოა უკავშირდებოდეს ხელმძღვანელი პირების მხრიდან საინვესტიციოდ განკუთვნილი ფულადი თანხების არამიზნობრივ ხარჯვას, გაფლანგვას თუ მითვისებას. ადვოკატი თვლის, რომ ამ პროექტში გაფლანგული ფულის საქმით სამართალ დამცავები უნდა დაინტერესდნენ. როგორც ბიძინა ივანიშვილის ადვოკატის განცხადებიდან ირკვევა, რომ არ ყოფილიყო სახეზე კრიპტოვალუტაში ინვესტირებასთან დაკავშირებული გარემოებები, ივანიშვილს განზრახული ჰქონდა სამართლებრივი რეაგირება ჰესის საკითხთან დაკავშირებით და აფრთხილებდა კიდეც ბრალდებულ ბაჩიაშვილს, რომ პასუხისმგებლობა არასწდებოდა. Თავდაპირველი გათვლებით პროექტის ჯამური საინვესტიციო მოცულობა დაახლოებით $131 მილიონი შეადგენდა და ჰესი ექსპლუატაციაში ჯერ კიდევ 2020 წელს უნდა შესულიყო, თუმცა საბოლოო ჯამში პროექტის მშენებლობის ღირებულება დაგეგმილთან შედარებით $100 მილიონით დაახლოებით $225 მილიონამდე გაიზარდა და ამის მიუხედავად პროექტი დღემდე დასრულებული არ არის. აღნიშნული სავარაუდოდ განპირობებულია ფონდის ხელმძღვანელი პირების მხრიდან საინვესტიციოდ განკუთვნილი ფულადი თანხების არამიზნობრივი ხარჯვით, მათი გაფლანგვით თუ მითვისებით, რაც საჭიროებს სამართალდამცავი უწყებების მხრიდან შემდგომ დამატებით შესწავლას. ბიძინა ივანიშვილის ადვოკატის განცხადებიდან მალევე სოციალურ ქსელში განცხადება გააკეთა გიორგი ბაჩიაშვილის ადვოკატმა. რობერტ ამსტერდამის თქმით, განცხადება, რომელიც დღეს ივანიშვილის ადვოკატმა თეიმურას ეკვაძემ გააავრცელა, კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ გიორგი ბაჩიაშვილის წინააღმდეგ საქმე პოლიტიკურად მოტივირებულია. მისი განცხადებით ივანიშვილი ცდილობს ბაჩიაშვილისა და საქართველოს სახელი შეფხალოს. Ბრალდებები, რომლებიც იქვაძემ და ასახელა არის ურცხვის სიცრუე, მხოლოდ ჩემ სიტყვას არენდო, შეხედეთ თავად სარჩელს, სადაც ნათლად ჩანს თუ რამდენად წინააღმდეგობრივი და უშინაარსოა ის. საერთაშორისო სამართალში ჩემი 40 წელზე ხანგრძლივი პრაქტიკის განმავლობაში მე არ მახსენდება ასეთი არარსებული და დაუსაბუთებელი სარჩელი წაეყენებინათ და სამწუხაროდ ეს ფაქტი საქართველოსთვის იმედგაცრუების საგანი უნდა იყოს. ახლა როდესაც ბიძინა ივანიშვილი ღიად იღებს პასუხისმგებლობას ამ ბრალდებაზე და ახლა როდესაც მისი წარმომადგენელი სრულად ადასტურებს, რომ ბრალი მომდინარეობს მისგან და არა რეალური გამოძიებისგან, ნათელი ხდება ამ საქმეში არსებული პოლიტიკური მოტივაცია.
Ex-premierul advocatis განცხადებას დღესვე გამოეხმაურა თავად თანა ინვესტირების ფონდი, სადაც განაცხადეს, რომ ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობასთან დაკავშირებული მასალები პროკურატურას უკვე მიაწოდეს და გამოძიებასთან თანამშრომლობენ. განცხადებაში მითითებულია, რომ თანა ინვესტირების ფონდი პროკურატურასთან სრულად თანამშრომლობს. Surs გამოეხმაურა დღეს დილით ბატონი ბიძინა ივანიშვილის ადვოკატის ბატონი თეიმურაზ წიქვაძის მიერ გავრცელებულ განცხადებას საქართველოს თანაინვესტირების პროექტ მტკვარი ჰესის ბიუჯეტის ზრდასთან დაკავშირებით. Როგორც განცხადებაში იყო ნათქვამი დღევანდელი მონაცემებით, პროექტის ექსპლუატაციაში გაშვების მომენტისთვის მისი ღირებულება დაახლოებით 100 მილიონი დოლარით გადააჭარბებს მის საწყის საპროექტო ღირებულებას. Პროექტის ღირებულების ამგვარმა ზრდამ ბუნებრივია წარმოშვა შეკითხვები ინვესტორის მხრიდან. Ამის გამო თანაინვესტირების ფონდი და შპს მტკვარიდან პროკურატურის მიერ შესაბამისი სასამართლო განჩინებების საფუძველზე გამოთხოვილი იქნა მტკვარი ჰესის პროექტთან დაკავშირებული დოკუმენტაცია და მასალები. Მაყურებელ შევახცენებ, რომ გიორგი ბაჩიაშვილ სასამართლომ ქვეყნიდან გასვლა უკვე აუკრძალა, ამასთან მას საქართველოსა და რუსეთის პასპორტები ჩამოართვეს. Გიორგი ბაჩიაშვილი ბრალს არ აღიარებს და მიიჩნევს, რომ ბრალდებები პოლიტიკურია.